საქართველოს პარლამენტის წევრმა ტყებულის მაჟორიტარმა დეპუტატმა ელისო ჩაფიძემ თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტურში საკუთარი ხმა მშობლიურ სოფელში დააფიქსირა. Მან საკუთარი არჩევანი ტყებულის მუნიციპალიტეტის სოფელ მუხვარაში მე-11 საარჩევნო უბანზე გააკეთა. Დეპუტატმა ყველა ამ მრჩეველს, რომელიც საარჩევნო უბანზე მივიდა და თავისი მოქალაქეობრივი ვალი მოიხადა, მადლობა გადაუხადა. Დღეს ჩვენს ქვეყანაში ხდება ის, რასაც მე ევროპის განვითარებულ ქვეყანაში ვუყურებდი. Ეს გახლავთ არჩევნების მეორე ტური, სადაც ძალიან ღირსეული კანდიდატები ეჯიბრებიან ერთმანეთს. ტყიბულის რეალობაში ეს არის არჩევანი იმას შორის, თუ გაგრძელდეს თუ არა ის ტემპი მშენებლობისა, რაც მიმდინარეობს, თუ დაუბრუნდეთ ისევ წარსულს. Მე უფრო მეტად არ დავაკონკრეტებდი ამ ყველაფერს. Მე დიდი მადლობა მინდა ყველა ამ მრჩეველს გადავუხადო, ვინც დღეს მოვიდა და გამოხატა საკუთარი ნება. Ცუდი კლიმატური პირობებია, ძალიან ცხელად, მაგრამ მიუხედავად ამისა საკმაოდ მაღალი იყო დღეს აქტივობა და მე დარწმუნებული ვარ ჩვენი ნათელი მომავლის გამარჯვებაში.